რას უკავშირდება TBC ბანკის გარშემო განვითარებული მოვლენები, რა ფარული ბრძოლა მიმდინარეობს ქვეყნის უმდიდრეს ადამიანებს შორის და როგორ აისახება ამ კულუარული ბრძოლის პერიპეტიები ქვეყნის პოლიტიკასა და ეკონომიკაზე. Როგორ ხედავს ეკონომიკის მინისტრი და მთავრობა ქვეყნის ეკონომიკურ განვითარებას და რის ხარჯზე უნდა მოხდეს საექსპორტო პოტენციალის გაზრდა ქვეყანაში. Რა შეიცვალა ახალი კონსტიტუციის ამოქმედების შემდეგ და ვინ იზრუნებს ქვეყნის უსაფრთხოებაზე. Რატომ ფიქრობენ ექსპერტები, რომ საკონსტიტუციო ცვლილებებსა და უსაფრთხოების შესახებ კანონპროექტზე მუშაობისას საჭიროა საზოგადოების მეტი ჩართულობა. Ამ თემების შესახებ ჩვენს დღევანდელ გადაცემაში ვისაუბრებთ. მოგესალმებით. მე ჟურნალისტი ლელა კურდღელაშვილი ვარ, ეს კი მთავარი ამბების დაიჯესტი. დეკემბრიდან ქვეყანაში კონსტიტუციის ახალი რედაქცია ამოქმედა, რასაც თან მოყვა რიგი ცვლილებები, რომელთა შედეგად კიდევ უფრო შეიზღუდა პრეზიდენტის უფლებამოსილება. ახალი ცვლილებებით გაუქმდა ეროვნული უშიშროების საბჭო, რომელსაც აქამდე პრეზიდენტი ხელმძღვანელობდა. აღნიშნული სტრუქტურა წლების განმავლობაში საჯილდაოქმად იქცა პრემიერსა და პრეზიდენტს შორის და ვახსოვს, რომ სწორედ საბჭოს უფლებამოსილების საკითხს უკავშირდებოდა თავის დროზე მარგველაშვილსა და ღარიბაშვილს შორის დაწყებული დაპირისპირება. ახალი კანონპროექტი, რომელიც მიმდინარე კვირას პარლამენტში მთავრობის ინიციირებით შევიდა და რომლის განხილვაც თავდაცვისა და უსაფრთხოების კომიტეტში გაიმართა, ექსპერტების აზრით ბევრ კითხვას აჩენს. რაც მთავარია, კანონპროექტით გაუგებარია რამდენად ადეკვატურად უპასუხებს ახალი საბჭო იმ გამოწვევებს, რომელიც ჩვენი ნაწილობრივ ოკუპირებული ქვეყნის წინაშე დგას. და ხომ არ არის კანონპროექტი მორგებული კონკრეტულ პოლიტიკურ ინტერესებს. საკითხის შესახებ კომენტარი ვთხოვეთ ეროვნული უშიშროების საბჭოს მდივნის ყოფილ მოადგილეს თეონა აკუბარდიას. ახალმა კონსტიტუციამ ახლებულად მოახდინა ეროვნული უსაფრთხოების სფეროში გადანაწილება უფლებამოსილების როგორც პარლამენტის, პრეზიდენტის და ასევე პრემიერის. რაც ნიშნავს ეს? პრემიერი იღებს გადაწყვეტილებას გამოაცხადოს საომარი მდგომარეობა და პრეზიდენტი მას ეთანხმება, შემდეგ პრემიერი ამას კონტრასიგნაციას უკეთებს და წარუდგენს პარლამენტს დასამტკიცებლად. ანუ საომარი მდგომარეობის გადაწყვეტილების შესახებ პრეზიდენტი აღარ არის ის პირი, რომელიც იღებდა გადაწყვეტილებას, არამედ არის პრემიერი და პრეზიდენტი მას უნდა დაეთანხმოს, ან არ უნდა დაეთანხმოს. ეს არის ერთი სიახლე. მეორე, ომის პერიოდში თავდაცვის ძალებს მართავს არა პრეზიდენტი, არამედ პრემიერი, ასევე კონსტიტუციით და სხვა საკითხები, როგორც არის სამშვიდობო მისიებში სამხედრო ძალების წარგზავნა, ამასთან დაკავშირებით მთავრობა იღებს გადაწყვეტილებას და არა პრემიერი, არამედ კოლეგიალური ორგანო მთავრობა და ეთანხმება პრეზიდენტი, პარლამენტი, ასევე სამხედრო ძალების რაოდენობას, თავდაცვის ძალების რაოდენობას, ადრე ერქვა სამხედრო ძალები, საზღვრავს არა უშიშროების საბჭო, როგორც აქამდე პრეზიდენტთან ხდებოდა, არამედ მთავრობა და ამას ამტკიცებს პარლამენტი და შესაბამისად მთავრობასა და პრემიერს შორის ხდება გადანაწილება უფლებამოსილებების იმ კონტექსტში, რაც იყო ადრე პრეზიდენტზე და ამ შემთხვევაში პრეზიდენტი როგორც უმაღლეს მთავარსარდალი ეთანხმება პრემიერის წარდგინებას საგანგებო და საომარი მდგომარეობის გამოცხადების შემთხვევაში. რაც შეეხება თვითონ თავდაცვის ძალების გამოყენებას, ეს სრულად მთავრობაზე არის გადასული. იყო ასევე სიახლე ის, რომ თუ ბუნებრივი კატასტროფების დროს ჯარის გამოყენებისთვის საჭირო იყო პრეზიდენტის განკარგულება და პარლამენტის თანხმობა, ასეთი რამას აღარ იქნება საჭირო და ამას პრემიერი თავისი სამართლებრივი აქტით განახორციელებს. ანუ აბსოლუტურად შეცვლილია ეროვნული უსაფრთხოების არქიტექტურა. მინუსი ამ კონტექსტში შეიძლება ითქვას ის, რომ როდესაც კონსტიტუციის განახლება მიმდინარეობდა, არც ერთი ექსპერტი საკონსტიტუციო კომისიაში, რომელიც ეროვნულ უსაფრთხოებაზე მუშაობს, არ ყოფილა ჩართული. შესაბამისად, არ იყო გარკვეულწილად ხედვა იმისა, თუ როგორი უსაფრთხოების სისტემა ჭირდება იმ ქვეყანას, რომელიც ტერიტორიების 20% ოკუპირებულია, რომელიც დგას ბორდერიზაციის და მცოცავი ანექსიის ფაქტის წინაშე. გამომდინარე არსებული კონსტიტუციური მოდელიდან, პრეზიდენტი საერთოდ ამოვარდნილია ეროვნული უსაფრთხოების საკითხებზე მსჯელობის ფორმატებს. და რას ნიშნავს ეს? უშიშროების საბჭო არის პრემიერის ამ შემთხვევაში. წარმოუდგენელი კანონპროექტით პრეზიდენტი ამ უშიშროების საბჭოში, რა თქმა უნდა, მუდმივ მოქმედწევრად ვერ იქნება. და ეს არის აბსოლუტურად დამოკიდებული პრემიერისა და პრეზიდენტის ურთიერთობებზე, მოხდება თუ არა მათი დიალოგი რაიმე ფორმატით და არა ინსტიტუციურ ადგილზე, სათათბირო ველზე, სადაც პრემიერი, პრეზიდენტი, თავდაცვის ძალების მეთაური არასაომარი მდგომარეობის გამოცხადების პერიოდში ერთმანეთთან ითათბირებენ. დღევანდელი საკითხი რა პრობლემა რაც დგას, ეს არ არის მხოლოდ პრეზიდენტის ადგილი უსაფრთხოების საბჭოში. ეს არის ის თუ
არსებული გამოწვევებიდან და საფრთხეებიდან გამომდინარე, როგორ ვაწყობთ ჩვენ ეროვნულ უსაფრთხოების არქიტექტურას და როგორ ხდება თანამონაწილეობა ყველა იმ სუბიექტის, რომელიც პასუხისმგებელია ეროვნულ უსაფრთხოებაზე. კანონიც და კონსტიტუციაც არის პარლამენტარების ხელს და კანონი უნდა იყოს ისეთი, როგორც ქვეყანას ჭირდება და არა პირიქით ქვეყანა არ უნდა მოერგოს კანონს, ხო? ამიტომ დღევანდელი დებატი პრეზიდენტი იქნება, არ იქნება, ეს არის მხოლოდ ნაწილი იმ პრობლემისა, რის წინაშე ჩვენ დღეს ვგევართ. ეს არის ის, თუ როგორ ხდება ეროვნული უსაფრთხოების პოლიტიკის დაგეგმა, კოორდინაცია, ყველა ტიპის კრიზისების დროს პოლიტიკური გადაწყვეტილებების მიღება და ამ შემთხვევაში როგორი აპარატი ჭირდება უსაფრთხოების საბჭოს, როგორი სისტემა ჭირდება და სამწუხარო არის, რომ ამაზე მსჯელობა არ მომხდარა ქვეყანაში. შემოთავაზებულ ვერსიაში ეს აპარატი უფრო სპეციალურ სამსახურს წააგავს, ვიდრე რეალურად ანალიტიკურ სამსახურს, რომელზეც უნდა იდგეს ეროვნული უსაფრთხოების საფრთხეების და რისკების გააზრება, შემუშავებული რეკომენდაციები და ზოგადად ანალიზი ამ ყველაფრის. ამიტომ ამას ჭირდება მეტი მსჯელობა და საკომიტეტო ფორმატში მსჯელობა არ არის საკმარისი. საფრთხეები არის ის, რომ ფაქტიურად შეჩერებული იყო ეროვნული უსაფრთხოების პოლიტიკის დაგეგმვის პროცესი სტრატეგიული დოკუმენტების დონეზე. საფრთხეების შეფასების დოკუმენტი, რომელიც უნდა განახლებულიყო 2019 წლიდან, ეს დოკუმენტი არ არსებობს, არც დაწყებულა მუშაობა ამ დოკუმენტის განახლებასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ მაკოორდინირებელი რგოლი, ვინც ამ პროცესს დაიწყებდა, არ არსებობდა. ამის მოგვარება სამართლებრივად იყო შესაძლებელი, თუმცა არ გაკეთდა. პრემიერს არ ყავს მრჩეველი ეროვნული უსაფრთხოების საკითხი 2017 წლის დეკემბრიდან მოყოლებული დღემდე. და ზოგადად რასაც მე ვხედავ, აქ აბსოლუტურად ფუჭი დებატი არის იმაზე, ვისი ადგილი სად უნდა იყოს. აქ პრობლემა არის იმაში, რომ წარმოდგენილი არ არის და გააზრებული რისთვის არის ეს უშუალოების საბჭო, რა ფუნქცია და რა როლი უნდა ჰქონდეს როგორც საბჭოს, ასევე აპარატს და ამასთან ერთად რისთვის არის საჭირო ძლიერი აპარატი, კვალიფიციური აპარატი და უნდა იყოს მაქსიმალურად დაზღვეული პოლიტიკური ნებასურველიდან გამომდინარე გადაწყვეტილებების და უნდა ეფუძნებოდეს ქვეყნის წინაშე მდგარ საფრთხეებს და ამოცანებს. 2018 წლის 31 დეკემბერს ქართულ მხარესა და გაზპრომ შორის დადებულ ხელშეკრულებას ვადა ამოეწურა. როგორი იქნება ახალი ხელშეკრულება, ამის შესახებ ჯერ ეკონომიკის მინისტრი გიორგი ქობულია არ საუბრობს, თუმცა ამბობს, რომ საქართველო იყიდის რუსულ გაზს და ეს დივერსიფიკაციისათვის არის საჭირო. მინისტრის ამ განცხადებას ოპოზიციის პროტესტი მოყვა პარლამენტში, სადაც დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის სხდომაზე მინისტრის მოსაზრებები მოისმინეს ქვეყნის სოციალურ-ეკონომიკური განვითარების საკითხებზე. მართალია მინისტრი ამბობს, რომ ქვეყანამ საექსპორტო პოტენციალი უნდა განავითაროს და პარალელურად ინვესტორებიც მოიზიდოს, თუმცა ძნელი სათქმელია, რამდენად შეუწყობს ხელს ინვესტიციების მოზიდვას ის მოვლენები, რაც ბოლო დღეებში TBC ბანკის გარშემო განვითარდა. ჩვენი სტუმარია სოსო არჩვაძე, ეკონომისტი. სოსო, მოგესალმებით. პირველ რიგში რა ხდება ჩვენს ეკონომიკაში და რა ხდება ქართულ ბიზნესში? TBC ბანკის გარშემო განვითარებულმა მოვლენებმა კიდევ ერთხელ მიგვიყვანა იმ თემამდე, რასაც ქვია არაფორმალური მმართველობა. თუმცა საინტერესოა, თქვენ როგორ ფიქრობთ, რამდენად შეიძლება ეს აისახოს ზოგადად ეკონომიკურ პროცესზე, ეს შიდა კულუარული ბიზნეს გარჩევები იქნებოდა თუ შიდა პოლიტიკური ბრძოლა ჯერჯერობით ამას განმარტება არ მისცემია და მხოლოდ კულუარული ინფორმაციები გვაქვს. თქვენ როგორ ფიქრობთ, როგორ შეიძლება ამან გამოჟონოს ეკონომიკაში? ეხლა საბანკო სექტორი ისეთი სექტორია ჩვენი ეკონომიკის, რომელსაც განსაკუთრებული მგრძნობიარე დამოკიდებულება გააჩნია ეკონომიკის აბსოლუტურად ყველა დარგისადმი. უფრო მეტსაც გეტყვით, არა მარტო ეკონომიკის, არამედ სოციალური პოლიტიკური ცხოვრების და ზოგადად სახელმწიფოებრივი სტაბილურობის მიმართ. საქართველოს ბოლო მონაცემებით საბანკო სექტორს ეკონომიკაში ორჯერ და უფრო მეტად ნაკლები ადგილი უკავია, ვიდრე მაგალითად სოფლის მეურნეობას. მაგრამ ინვესტიციების მიხედვით თუ ავიღებ, დაახლოებით 6-ჯერ მეტი ინვესტიცია მოდის საბანკო სექტორზე აგრარულ სექტორთან შედარებით. და ყველაზე მომგებიანი სექტორი იყო დღემდე. კი, რა თქმა უნდა, გასაგებია, ამიტომ ყველა პროცესი, რომელიც ხდება ამ სფეროში, განსაკუთრებული ყურადღების, ვეთქვე, გამადიდებელი შუშით უყურებს არა მარტო თქვათ საბანკო სექტორი ზოგადად, არა მარტო ბიზნეს სექტორი, ხელისუფლება, არამედ საზოგადოება, თვითის ადამიანებიც კი, რომლებსაც პირდაპირ შეხება საბანკო სექტორთან, არ აქვს წესხების აღების თუ სარგებლობის კონტექსტში. ამიტომ ის რაც ხდება დღეს მაგალითად TBC ბანკთან მიმართებაში, ეს გარკვეულწილად საზოგადოებრივი ინტერესის ცენტრში მოექცა და შეიძლება ითქვას, ბევრი სხვა პრობლემაც კი გადაფარა.
ეს გასაგებია რატომ დაგვაინტერესებს ჯერ ეს ერთი უკვე მოინათლა ქვეყნის ორ უმდიდრეს ადამიანს შორის დაპირისპირებად და ეს თავისთავად უკვე ძალიან მძაფრი სიუჟეტია იმისათვის რომ ინტერესი გამოიწვიოს თუმცა ვთქვათ რეალურად მივიდეთ იქამდე რომ აი ამ ინტერესის გარდა ამ კინოს გარდა რომელსაც გვთავაზობს ჩვენი პოლიტიკა რეალურად როგორ შეიძლება ეს აისახოს ჩვენს ეკონომიკას შეიძლება ამან გამოიწვიოს გარკვეული პროცესები ნეგატიური იქნებ პოზიტიურიც თვითონ ეკონომიკაში ფინანსურ სექტორში. საბანკო სექტორსა გააჩნია ის დატვირთვა, დავარქოთ ამას ხიბლი თუ რისკი, რომელსაც შეუძლია ერთ შემთხვევაში თქვენ დააჩქაროს მულტიპლიკატორის როლი შეასრულოს ეკონომიკის განვითარებაში და მეორე შემთხვევაში პირიქით დომინოს პრინციპით ჩამოშალოს აბსოლუტურად ეკონომიკის ყველა დარგი და არის კიდევ ლაპარაკი რომ ქვეყნის ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი ფინანსური ინსტიტუტია და მას თუ შეექმნა საფრთხე, მაგრამ თქვენ ხედავთ საფრთხეს. აქ ორი მომენტია, ესე იგი შეიძლება ესეთი გაცოდილი ძველი სენტენციებია, მაგრამ ერთ მხრივ როცა ბანკს უყურებს ეს რომელიც ესე იგი განკარგვადი სახსრების 4/5-ზე მეტი მოდის მოზიდულ სახსრებზე და საზოგადოების და აქციონერების ინტერესები არის რომ სტაბილურობა შეინარჩუნოს და ნდობა უნდა ქონდეს იმ მენეჯმენტს, იმ ბორდს, რომელიც განკარგავს და ახორციელებს აი ამ რესურსების მართვას. თქვენ ამბობთ, რომ საბანკო სექტორს უნდა ქონდეს მაღალი ავტორიტეტი, ზოგადადაც მსოფლიოში ეს მაღალი ნდობა უნდა ქონდეს აუცილებლად. და თუ კი არსებობს კითხვები ამ კითხვებზე, ამ შემთხვევაში ლაპარაკია იმ ტრანზაქციაზე, რომელსაც ედავებიან TBC ბანკს 2007 წელს განხორციელებულ ტრანზაქციაზე და ამაზე პასუხი უნდა გაიცეს, თუმცა არ უნდა მოხდეს ისე, რომ ამან თვითონ ერთი საქმის გასწორების მცდელობა უარესი შედეგი მოგვცეს და სულ დააქციოს ეს სექტორი. თქვენ ხედავთ ამის საფრთხეს? აი უკვე გუშინდელი ინფორმაციით ლონდონის ბირჟაზე აქციებმა იმდენად დაიკლო, რომელიც დაახლოებით უკვე 5-ჯერ აღემატება იმ საეჭვო თუ არასაეჭვო ტრანზაქციას, რომლის გამოსაც ედავებიან ამ ბანკის ხელმძღვანელებს. დაახლოებით აქციებმა თითქმის 7%-ით დაიკლო და იმ ტრანზაქციის მიზეზით თუ იმის გამო რომ ეროვნულმა ბანკმა გამოსცა აქ ყველაფერი ერთად არის რომ თქვენ ცალკე არ შეიძლება იქნეს განხილული აი რეპუტაციული თვალსაზრისით აი ეს უარყოფითად მოქმედებს ბანკზე მე შეგახსენებთ რომ საერთოდ ნებისმიერ ქვეყანაში სახელმწიფო ცდილობს შეინარჩუნოს საბანკო სექტორის სტაბილურობა თვით 2008 წლის მსოფლიო ფინანსური კრიზისის დროს ამერიკის მთავრობამ დაახლოებით $700 მილიარდი გამოყო იმისათვის რომ საბანკო სექტორს ქონოდა სტაბილურობა და მოდით აი მაყურებლისათვის სწორედ ეს ფაქტორი მინდა ახსნათ რას გულისხმობს საბანკო სტაბილურობა და საფინანსო სექტორის სტაბილურობა რადგანაც გაცემული სესხები მარტივად რო ვთქვა გაცემული სესხების დიდი ნაწილი ყალიბდება არა ბანკის საკუთარი სახსრების ხარჯზე არამედ მოზიდული დეპოზიტების და სხვა აუორების ხარჯზე ამიტომ ერჯერად და თქვათ ნდობის დაგალვის შემთხვევაში თუ ბანკის კლიენტები თუ კრედიტორები მოინდომებს საკუთარი სახსრების გატანას ბანკიდან ამას შეიძლება გამოიწვიოს ბანკის თქვენ გადახდის უნარიანობის შეწყვეტა, იმიტომ რომ მას იმ момენტში არ გააჩნია ამდენი საკუთარი სახსარი, ესე იგი. შეგახსენებთ, რომ საქართველოს ანუ ვერ გამოიტანენ, ხო? კი, რა თქმა უნდა. 2008 წლის აგვისტოს ომის შემდეგ საქართველოს მიიღო 4.5 მილიარდი დოლარის დახმარება და კრედიტი და ამ თანხისგან საკმაოდ დიდი ნაწილი დაახლოებით $1 მილიარდი წავიდა საბანკო სექტორისათვის, მხარდაჭერისათვის, რომ ამ ბანკებს თავიანთი ვალდებულებებში პირნათლად ყოფილიყვნენ. ნუ ბანკის რეპუტაცია რო იტყვიან ღირს იმად, რომ ესეთი დახმარება ყოფილიყო თავის დროზე და ამან უზრუნველყო სხვათა შორის არ მარტო საბანკო სექტორის სტაბილურობა, არამედ მაშინ ვალუტის სიმყარეც. ბატონსო, მე არ ვიცი როგორ განვითარდება პროცესები და რამდენად შორს წავა TBC-სთან დაკავშირებული პროცესები. ფაქტია, რომ სასამართლოში აპირებს მამუკა ხაზარაძე და მისი ადვოკატი ჩილოს ამ ეროვნული ბანკის მიერ მიღებული გადაწყვეტილების გასასაჩივრებლად. თუმცა, ვთქვათ, რომ სულ გასული კვირის მანძილზე ჩვენ მოვისმინეთ ჩვენი ეკონომიკის მინისტრის განცხადებები იმასთან დაკავშირებით, როგორ აპირებს ეკონომიკის გამოჯანსაღებას, ეკონომიკური ზრდის მიღწევას და მათ შორის იყო ერთ-ერთი ფრაზა, რომ გავხადოთ კონკურენტუნარიანი ეკონომიკა, გავაძლიეროთ საექსპორტო პოტენციალი, რომელიც თურმე ძლიერი გქონია და ხელი შევუწყოთ ამას კონკურენტუნარიანი პროდუქტების წამსვლას და რაც მთავარია ინვესტორების შემოყვანას. აი ამ ფონზე, როდესაც ვთქვათ, მსგავსი რაღაცები ხდება, თქვენ როგორ ფიქრობთ? ეს რამდენად ადეკვატური სიგნალია იმ გეგმებისა, რომელიც მთავრობას აქვს? ყველაზე რბილად და ისე რომ ვთქვათ, დიპლომატიურად ეს არის ასინქრონიზმი მიღებულ გადაწყვეტილებებსა და ქმედებას შორის. იმიტომ რომ შეუძლებელია ეკონომიკისადმი და სახელმწიფოსადმი
საინვესტიციო ნდობა არსებობდეს ან იზრდებოდეს, იმდროს როდესაც მის ერთ-ერთ ქვაკუთხედს საბანკო სექტორს ესეთი დიდი კითხვის ნიშნები არის დასმული საგამოძიებო ორგანოების მიერ და ამ შემთხვევაში მოდით გავმარტოთ რა თუ ბანკი დამნაშავეა ის უნდა რა თქმა უნდა მან უნდა აგოს პასუხი მაგრამ მეორე შემთხვევაში ჩვენ გვაქვს ესეთი სიგნალი რომ ეს ბანკი კი არაფერ შუაში ხელისუფლებიდან გარკვეული გავლენიანი პირებიდან მიდის შეგნებულად ბანკის ჩაძირვა ასეთ დროსერიდება ინვესტორი ქვეყანაში შესვლას როგორც წესი მე ასე ვიცი ну ახლა რა შესაქმე TBC ბანკზე გაცილებით სუსტი ბანკი იყო თავის დროზე დაახლოებით თითქმის 2 წლის წინ აბსოლუტური ბანკი რომლის კლიენტები საკმაოდ მაღალი თანამდებობის პირები იყვნენ და მის გადასარჩენად თვითონ ბატონმა ბიზნესმენმა გარკვეული თანხები გაიღო იმისათვის რომ ეს ბანკი დარჩენილიყო საბანკო სექტორში და მას არ განიცადა თქვენ ესე იგი გაკოტრებულიყო ну გარკვეულწილად დახმარება გასწია როგორც ამასინათ წინასაარჩევნო პერიოდში მოხდა უიმედო ვალების ჩამოწერას და მოდით ისევ დაუბრუნდეთ ეკონომიკას მე მაინტერესებს როგორ შეაფასებდით იმ ხედვას რომელიც წარმოადგინა ახალმა მთავრობამ ლაპარაკია მამუკაბახტაძის ინიციატივებზე რომელიც შეეხება მცირები და საშუალო ბიზნესის დახმარებას ასევე ლაპარაკია ქობულიას ეკონომიკის მინისტრის ინიციატივებზე რომ უნდა გავზარდოს საექსპორტო პოტენციალი მეწარმეებმა ადგილობრივმა ბიზნესმა ეს მიიღო როგორც დახმარების სიგნალი თქვენ სათხედავთ რა ტიპის დახმარება შესთავაზეს თქვენის აზრით უფრო მეც რას გვთავაზობს და რას გვეუბნება ხელისუფლება ამ განაცხადის მიღმა ну მცირე და საშუალო ბიზნესებმა მხარდაჭერა ეს ახალი ამბავი ნიუსი არ არის რომელსაც თქვათ პრემიერი აჟღერებს ჯერ კიდევ ფინანსთა მინისტრის რანგში ყოფნის დროს აღნიშნულ მიმართულებით აკეთებდა განცხადებს სხვადასხვა საკმაოდ საინტერესოს და მართლაც რეალურად სასარგებლოს მცირე და საშუალო ბიზნესისათვის. და რომელი იყო ეს განცხადები? ნუ განცხადებების გადაწყვეტილებები 1%-იანი გადასახადიც დაბეგვნა მხოლოდ 500,000 ლარის ზემოთ ბრუნვისაგან, ანუ გაცილებით დიდი მასა ბრუნვისა გამოყვანილი იქნა საგადასახადო ვალდებულებიდან და ამან თქვენ სერიოზული საფუძველი და სტიმული მისცა აი ამ ზომის ბიზნეს განვითარებისათვის და რო შევხედოთ ოფიციალურ სტატისტიკურ მონაცემებს ჩანს რომ ნელა მაგრამ მაინც იზრდება აი ამ დარგების მცირე და საშუალო ბიზნესის წილი ბიზნესის მთლიან გამოშვებაში რაც შეეხება ეკონომიკის მინისტრის განცხადებას ვისურვებდი რომ უფრო მეტი კონკრეტული გაყოფილიყო მის ნათქვამში იმიტომ რომ რა თქმა უნდა ჩვენ ყველას გვინდა რომ ქართული პროდუქცია იყოს კონკურენტუნარიანი და ნუ ექსპორტი იზრდებოდეს ეს იგივეა რომ ჩვენ ვთქვათ რომ აი გვინდა რომ ვიყოთ ჯანმრთელი და მდიდარი ვინ არის ამის წინააღმდეგი მაგრამ ალბათ ეკონომიკის მინისტრმა უფრო მეტად უნდა ისაუბროს იმ ღონისძიებათა სისტემაზე რომლის საფუძველზე შესაძლებელი იქნება აი აღნიშნული წარმატების და მიზნების მიღწევა. შეგახსენებთ რომ საქართველოს ყველაზე მძიმე მდგომარეობა აქვს ექსპორტით იმპორტის გადაფარვაში ყველა თავის სახმელეთო მეზობელთან შედარებით. რუსეთსა და აზერბაიჯანს გასაგებო მიზეზების გამო მათ დადებითი სავაჭრო სალდო აქვს. რაც შეეხება სომხეთსა და თურქეთს მათი სალდო უარყოფითია, მაგრამ საქართველოს მდგომარეობაზე გაცილებით უკეთესია. და ამის პარალელურად მთავრობას შემოაქვს ახალი ინიციატივა საკრედიტო საგარანტიო სქემების ფარგლებში ლარით გაცემულ სესხებზე მომსახურებისა, დახმარებისა და გარანტორად დაუდგება ბიზნესებს. რას გულისხმობს ეს ინიციატივა? ну ესე იგი აღებული სესხების დაახლოებით 70%-ზე სახელმწიფო იღებს ვალდებულებას რომ ესე იგი გარანტორად ჩაუდგეს. ბიზნეს სესხებს. ბიზნეს სესხებზე მცირე და საშუალო ბიზნესისთვის არის ეს სესხები განკუთვნილი არ უმეტეს 2 მილიონი ლარისა და არ უმეტეს 7 წლიანი პერიოდისთვის. ამის გარდა უშუალოდ საბანკო სექტორისათვის წლიური 2%-იანი საკომისიო მომსახურებისთვის. ეხლა ეს რამდენად ძიმე იქნება იმ ბიზნესისათვის რომელიც აპირებს განვითარებას ზრდას და რომელსაც თავდებში ვდგება სახელმწიფო აღებული სესხების 70%-თან მიმართებაში მეორე საკითხია რა თქმა უნდა სასურველი იყო რომ ეს თანხა გაცილებით ნაკლები ან საერთოდ არ ყოფილიყო მაგრამ რადგან ჩვენ საბაზრო ეკონომიკის პირობებში გვიხდება ცხოვრება ყველაფერს თავის ფასი აქვს მათ შორის საკრედიტო რესურსის მიღებას და მის მომსახურებასაც ბიზნესმა და რეალურად დაეხმარება საექსპორტო პოტენციალის ეს გარკვეულწილად კონკურენტუნარიანი საექსპორტო პოტენციალის შექმნას სხვადასხვა საერთაშორისო ინფორმაცია გავრცელდა რომ ქართულმა ღვინოებმა იაპონიაში რეტყვი ფურორი მოახდინეს 24 медали მიიღეს მათ შორის თითქმის 20-მდე ოქროს медали და ეს ის ღვინის კომპანიები არიან რომლებიც სულ რამდენიმე წელს გამოსული არიან რეტყვიან საერთაშორისო ბაზარზე და ნუ ფიქრობ ეს რეტყვიან კარგი მაგალითია იმისათვის რომ დანარჩენმა ბიზნესმაც ფეხი აუწყოს ამ მიმართულებით და შედეგები
ანუ რეალურად თქვენ ხედავთ გარკვეულ ნაბიჯებს, რომელიც ითქმება, თუმცა მოდ დაუბრუნდეთ ისევ ჩვენს ეკონომიკის მინისტრს, ის ცნობილია რამდენიმე სერიოზული განცხადებით, რომელიც უშუალოდ უკავშირდება ეკონომიკას. ეს არის განცხადება რკინიგზის გაყიდვასთან დაკავშირებით, ეს არის განცხადება, რომ იწყება ფოთის სპორტის მშენებლობა, მაშინ როდესაც ჯერ ანაკლის სპორტიც არ ვიცით როგორ დაიტვირთება და რაც გვაქვს ისიც ვერ დაგვიტვირთია და საქართველოს პოსტის გაყიდვა. ამ ინიციატივებს როგორ უყურებთ? საქართველოს ვერ იქნება სატრანსპორტო ჰაბი, თუ მან არ განავითარა არა მარტო პორტები, არამედ რკინიგზა, ავტობანი და ასე შემდეგ. შემიძლია დაგესახელოთ ციფრი, რომ ბოლო 2010 წლის შემდეგ ტვირთების გადატანა საქართველოს რკინიგზით მაგალითად თითქმის განახევრდა. შემცირებული იყო და ამ ფონზე ორი დიდი პორტის აშენება რამდენი ლოგიკურია. ხო, პრინციპში იმ დროისაც ეს პორტები მთელი სიმძლავრე დამოქმედებიან, ჩვენ უნდა გქონდეს ავტობანიც ბოლომდე მიყვანილი და რკინიგზასაც უნდა გქონდეს, მაგრამ აქ ლაპარაკი იმაზე, რამდენად კონკურენტუნარიანი იქნება საქართველოს გამოვალი ერთის და მეორე სატრანსპორტო სახეობა იმისათვის, რომ სერიოზული კონკურენცია გაუწიოს როგორც ჩინეთი, ყაზახეთი, რუსეთის მიმართულებას, ასევე მაგალითად ირანიდან, აზერბაიჯანის გავლით რუსეთისა და ევროპისაკენ მიმართულ ტვირთებს. რეტყვიან უკვე აზერბაიჯანი სერიოზულად ცდილობს საქართველოს წაგვართვას აი სატრანსპორტო ჰაბის როლი და გარკვეულ წარმატებებს უკვე მიაღწია. ჩვენ ამ მიმართულებით სერიოზულად აქ რკინიგზის გაყიდვა მაინტერესებს. ზოგადად ახლა რკინიგზა იქნება თუ ნებისმიერ სხვა ამ გამონათქვამის უკან ბევრმა სრულიად სხვანაირი აზრი ამოიკითხა. თუმცა პასუხი ამგვარია. რეტყვიან არსებობს გარკვეული შიშის სინდრომი, რომ არ მოხდეს თქვათ მესაკუთრის მიღმა იმ რეალური ძალის მიერ სიტუაცია იგი რკინიგზისა და სხვა საშუალებებს ხელში ჩაგდება, რომელთანაც ჩვენ რეტყვიან სერიოზული კომპრომისები რუსეთზე ლაპარაკი რა თქმა უნდა და იგივე გაზთან მიმართებაში, მაგრამ აქ მაშინ თლიანობაში შევხედოთ პრობლემას. ჩვენ მარცვლეულის თითქმის 100%-ის იმპორტიორი ვართ რუსეთიდან. ესე იგი, მთელი საკუთარი წარმოება დაახლოებით 10%-ის ფარგლებში გვაქვს. დანარჩენი თლიან რუსეთთან შემოგოქვს. ამ შემთხვევაში პური ჩვენი არსობისა არ ითვლება სტრატეგიულ პროდუქტად და შეგვიძლია თვალე დავუხმოთ და ესე შემოვიდეთ რუსეთიდან, ხოლო გაზში პირობითად 10 ან 15%-ის ფარგლებში თუ მოვახდენთ რუსეთიდან შემოტანას, ეს უკვე ითვლება ეროვნულ ინტერესებს გაღიდვად, რაღაც იდეოლოგიურად ყველაფერი არის. ჩვენ უბრალოდ არ გვინდა იდეოლოგიურად გვახსოვს, ორჯერ დაგვიკეტა რუსეთმა გაზი, როცა საქმეს დაჭირდა მისთვის საინტერესო როცა გახდა ეს. სხვათა შორის როცა იყო გასულ წელს საქართველოში გაბატონი ანგელა მერკელი, გერმანიის კანცლერი, ითქვა, რომ გერმანია დაგვეხმარება კრედიტის გამოგიყო საქართველოში გაზსაცავის მშენებლობისათვის. ჩვენ უნდა ვიყოთ, ესე იგი, მზად მოწადინებული იმისათვის, რომ ავაშენოთ გაზსაცავი და მის საფუძველზე შევქმნათ გაზის ისეთი სტრატეგიული ეს გაზსაცავი მე რაც თავი მახსოვს შენდება და წლები ამაზე ხო, 2008 წელს გაზაფხულზეც ავიღეთ ჩვენ ამაზე კრედიტი. გახსოვთ ეს. ეს კრედიტად დარჩა და გაზსაცავი არ გვაქვს ისე. ხო, აი ესეთი პრობლემაა. აი პირველ თემას რომ დავაკავშიროთ ეს ბოლო განცხადება, მაშინ ალბათ თანამდებობრივი რო იყოს პროკურატურა იმ ფაქტორითაც დავინტერესდებოდი, როგორ იქნა გამოყენებული 500 მილიონი დოლარი, რომელიც აგვისტოს 2007 წელს იქნა აღებული. 500 მილიონ დოლარი. 500 მილიონ დოლარზე ლაპარაკი. ევროპის რეკონსტრუქციის სფერა ინფორმაცია გაქვთ საწავიდა ეს 500 მილიონი. არ ვიცი, ახლა მე როგორი ინფორმაცია მქონდეს, ალბათ არ შევინახავდი და გავაჟღერებდი, თქო, შეიძლება ეჭვი. ანუ ქვეყნის საგარეო ვალუტა დაიწერა ეს 500 რა თქმა უნდა. 2021 წლამდე ჩვენ ჯამში აღებული სესხისა და დარიცხული პროცენტების სახით უნდა გადავიხადოთ არც მეტი არც ნაკლები 900 მილიონი დოლარი. ის გავიღეთ 500 მილიონი, არ ვიცით რაში გამოიყენება. ანუ მე დავაზუსტებ 500 მილიონი ავიღეთ 2008-ში, იმიტომ რომ გაზსაცავი აგვეშენებინა, სესხად გაზსაცავი არ გვაქვს, 500 მილიონი არ ვიცით სად არის, მაგრამ ვალი გვაქვს 900 მილიონი 2021 წლისთვის გადასახდელი. ჯამში, თლიანობაში. იზრდება სხვადასხვა ფორმით გადასახადები, იგივე თამბაქოს დაბექვრა, გარკვეულად, ანუ გვაქვს ეს ტენდენცია შეინიშნება. რაზე მიანიშნებს ეს ყველაფერი? მე რატომ გეკითხებით, რომ როდესაც სახელმწიფო სხვა მხრივ ვერ მუშაობს ფულს, როგორც წესი, ის ზრდის გადასახადებს, ვერ შეულობს ფულს. მართალია, მინისტრი გვამშვიდებს, რომ ჩვენ ერთ-ერთი ყველაზე დაბალ გადახდის მქონე ქვეყანა ვართ. ანუ ნაკლები გადასახადებს ვიყიდით. თუმცა უნდა გავითვალისწინოთ მოსახლეობის რეალური შემოსავლები, მათი მყიდველობით უნარიანობა. მე შემიძლია გითხრათ, შემდეგ იგივე აქციზთან დაკავშირებით სიგარეტის პრობლემა ძალიან ესეთი აქტუალური ბოლო პერიოდში, ის თითქმის ყოველდღურად იზრდება მისი საცალო ფასი. ჩვენ რომ ამერიკის დონის აქციზური განაკვეთი ქონდეს და მოხმარებას თანაბარი იყოს, დაახლოებით ბიუჯეტში მოგვიწევდა
თითქმის წელზე განгарშებით 350 მილიონი ლარით ნაკლების შეტანა. ამერიკის დონიდან. ამერიკის დონეზე რო იქონდეს ისე. რას ვეწევით ამას? ნუ ეს ცოტა ამერიკელებზე მეცოცებით და განაკვეთიც უფრო მაღალია ამერიკის დონესთან შედარებით და ნუ ეთქვი ჯამში ეს გვაძლევს ამოზარ თანხას. ესე სიგარეტის მწვაველი ადამიანები რეალურად დიდ შენატანებს ახორციელებენ. ესე შეიძლება ვთქვათ, რომ გადასახადებისა და აი ფისკალურად ყველაზე დიდი პატრიოტები გამოდიან ამ შემთხვევაში, ნახევრად ხმურებით რო გითხრათ. და ანუ რეალურად რაში ხედავთ თქვენ საქმეს? რატო აკეთებს ამას ხელისუფლება? გასაგებია სიგარეტს ბეგრავთ, ამით გვეუბნებიან რომ თქვენთან უფრო იაფიღებს სიგარეტი ვიდრე თუნდაც ევროპაში, მაგრამ აგერ თქვენ ახლახანს თქვით რომ ეს გაცილებით მეტ სიხდის ჩვენი მწვეველი ვიდრე ევროპელი. რასთან გვაქვს? რა მობილიზაციასთან გვაქვს? სხვა მხრივ ვერ შოულობს შემოსავლებს. აი გეტყვით ახლა 2017 წელს როცა მიმდინარეობდა წინასწარი მუშაობა კონსტიტუციის ახალი რედაქციის შემუშავებაზე, იქ დაიდგა საკითხი, გავაუქმოთ თუ არა აი კონსტიტუციური აქტში ჩანაწერი და შესაბამისად ორგანულ კანონში ეკონომიკური თავისუფლების შესახებ რომ არის 2011 წელს პარლამენტის მიერ მიღებული კანონი, რომლის მიხედვითაც ახალი გადასახადების შემოღება განაკვეთის გაზრდა შესაძლებელია მხოლოდ რეფერენდუმის საფუძველზე. ამ ფაქტობრივად ჩვენ ამასწორებელ ხელისუფლებას წავართვით ფისკალური მანევრირების შესაძლებლობა და რო იტყვიან ეგ გამონაკლისი დაუშვეს მხოლოდ აქციზზე და რო იტყვიან ყველა ტვირთი საპარლამენტსავი დაკიდეს აქციზს. სიგარეტის მწვავეებს გასაგებია. ხო, ნავთობის ბენზინის ჩასხმის დროს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ყველა იმ აქციზის საქონელს რომელზეც და შესაბამისად ეს გადანაწილების ნაცვლად რომ სხვა სექტორებში, სხვა პროდუქტებზე მომატებული იყო, მოიმატა მარტო სიგარეტებმა და აქციზი არის არაპირდაპირი გადასახადის სახეობა და ის ვეტყვიან არის რეგრესული, რას ნიშნავს, რაც უფრო დაბალი შემოსავალი გაქვთ თქვენ, მით უფრო მძიმეა თქვენთვის საგადასახადო ტვირთი. ეს ფაქტორად ითვლება სოციალურად არასამართლიან და რეგრესულ გადასახადად, მაგრამ სხვა გზა ვერ ნახავთ, თქვათ ხელისუფლება, იმიტომ რომ თუ გახსოვთ 2016 წელს, როდესაც გადავიდით, ესე იგი, გასულ 17 წლიდან ჩვენ ვაპირებდით და გადავიდით ეგრეთ წოდებულ დაბეგვრის ესტონურ მოდელზე, მოგების გადასახადთან დაკავშირებით და უცბად ბიუჯეტს ამით აკლდებოდა 600 მილიონი ლარი. რით უნდა შევსვოთ და ესე იგი, მოგების გადასახადიდან დაკარგეს და სადუშევოთ აგერ არის აქციზი. და რო იტყვენ ავტომატურად გაუზარდეს აქციზი ავტოპროდუქტების რეალიზაციიდან სიგარეტის რეალიზაციიდან. ანუ სწორედ ამან გამოიწვია ის, რომ არ ბარდება ბენზინზე ფასი დღემდე? ერთ-ერთი მიზეზი ახლა ლარის კურსი მეყარებს დოლართან. შემიძლია გითხრა დაახლოებით 2-3ჯერ უფრო მაღალია, თქვა ყოველ ლიტრ ბენზინზე აქციზის სიდიდე ამერიკასთან შედარებით ჩვენთან, ესე იგი ესე ძვირია და აქციზი ჩვენთან უფრო მაღალია ბენზინზე. უფრო მაღალია. არა მარტო ამერიკასთან, არამედ ჩვენს მეზობლებთან შედარებით. დიდი მადლობა ბატონო სოსო. მე ვფიქრობ, რომ მომავალში შეიძლება და უფრო ოპტიმისტური ინფორმაციებით შევხვდეთ ერთმანეთს. სოსო არჩვაძე, ეკონომისტი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. შეგახსენებთ, ეთერში იყო მთავარი ამბების დაიჯესტი, გემშვიდობებით მომავალ პარასკევამდე. გვადევნეთ თვალის დარვიზიაზე, მოგზაურობთ ინტერნეტში და რადიო სტარ FM-ზე. დროებით.